სტიქიისგან დაზარალებულ კახეთში აღდგენითი სამუშაოები ამ დრომდე მიმდინარეობს. 1300 რეზერვისტი და 1000-ზე მეტი ტექნიკა მაშველებთან ერთად ადგილობრივებს ეხმარება. დაზარალებული რეგიონის დასახმარებლად კახეთში თავდაცვის სამინისტროს საინჟინრო ბატალიონიც არის მობილიზებული. კახეთში ამ დრომდე რჩება თბილისის დასუფთავების სამსახურიც. დროებით საცხოვრებელ სახლებს კახეთში სახურების ნაცვლად პოლიეთილენს აფარებენ. სტიქიის შედეგად საფრთხე ისევ შეექმნა. ალავერდის ტაძარს დაზიანებულია ერეკლე მეორე სასახლეც. სტიქიამ კახეთში ალავერდის ტაძარი დააზიანა. სასულიერო პირების ინფორმაციით წვიმის შედეგად ორჯერ დაიტბორა სამონასტრო კომპლექსის მიმდებარე ტერიტორია. მღვდელმონაზონი იოსები ამბობს, რომ მე-11 საუკუნის ტაძარი სტიქიის კიდევ ერთ შეტევას ვეღარ გაუძლებს. სტიქიის შემდეგ დაიტბორა სავარგულები მონასტრის მიმდებარე ტერიტორია. საფუძვლის მეურნეობა მერამდეჯერ. ეს პრობლემა სამონასტრო კომპლექსის მსგავსად მძიმე მდგომარეობაშია ათეულობით საცხოვრებელი სახლი. რამდენიმე მათგან სახურავის ნაცვლად დროებით პოლიეთილენი აფარია. დილდან მობილიზებულები არიან, აქ შინაგან საქმეთა სამინისტროს ჯგუფები, რეზერვისტები გვეხმარებიან. არის ერთჯერადი გადახურვა, რასაც ქვია პალატკების გადაჭიმა, რომ დროებით შევაჩეროთ წვიმა, წყალი თუ რამე წამოვა. პურის დეფიციტის გამო ადგილობრივი თონეები შეშაზე 24 საათიან რეჟიმში მუშაობს. კახელი მეპურეები ამბობენ, რომ თელოს ამ მხრივ საშიშროება არ ემუქრება. შეშაზე წვიმა 24 საათიანი გრაფიკით მუშაობს, არანაირი შეფერხება არ ემუქრება. კახეთის უმეტეს ნაწილს არ მიეწოდება ელექტროენერგია და ბუნებრივი აირი. წყლის სათაო ნაგებობაზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო შეფერხებულია წყლის მიწოდება. დასველებული რაციო ყველაფერს ვაშურობთ და თანდათან მდგომარეობა წყნარდება. სინათლე არ არის, გაზი არ არის, წყალი არ არის. 24 საათის რეჟიმში მუშაობდნენ წყალმარაგების კომპანიის საავარიო ჯგუფები. პრობლემას ფაქტიურად უმოკლეს ვადაში მოახერხეს ავარიის ლოკალიზება. ჩვენ სულ შუაღამისას მორჩით სამუშაოებს. დაზარალებულ რეგიონში საქართველოს პრეზიდენტი დღესაც იმყოფებოდა. მიხეილ სააკაშვილმა ხელისუფლების წარმომადგენლებისგან ის გეგმები და ღონისძიებები მოისმინა, რომელსაც მთავრობა კახეთში ახორციელებს. უახლოეს ისტორიაში მე არ მახსენდება ამ მასშტაბის დახმარება არც ერთ სტიქიურ უბედურების დროს, არც ერთ მსგავსი გაჭირვების დროს. კახელები ამბობენ, რომ ხელისუფლების გადაწყვეტილება კომპენსაციებთან დაკავშირებით აუცილებელი, თუმცა არასაკმარისია. დელი კახეთი არის ჩვენი საქართველოს მარანი და მე მგონი 1300 ლარი ეს არის რაღაც მიზერული ის არის 100% არის ვენახიც განადგურებული ატამიც ვაშლიც აღარაფერი აღარ აქვს ესე იგი ზარალი იმდენია რომ 3000 ლარი მაინც უნდა ამეღო